აი ახლა ვნახოთ, როგორ შეიძლება გავგზავნოთ ეს კითხვაზე ჩვენს მოსწავლეებს, რესპონდენტებს. ამისთვის შეგვიძლიათ შეხვდეთ აქ send form. ან იგივე შეგვიძლიათ გავხსნათ აქედან file send form. თქვენ შეგვიძლიათ მისცეთ ეს ლინკი და ასე შეგვიძლიათ გავგზავნოთ ეს კითხვაზე და სასურველია რომ ეს შეამოყოთ აქედან აი დააჭერთ და კიდე გამოშლება უფრო პატარა კომპაქტური ლინკი. ასევე შეგვიძლიათ გააზიაროთ სოციალურ ქსელებში ან გავგზავნოთ პირდაპირ ელექტრონულ ფოსტაზე მეილი. ამისთვის დააჭერთ აქ. ჩაწერთ ელექტრონული ფოსტის მისამართებს. დააშროთ მეილის გამძიმით და აქ არის ორი ფუნქცია. თუ ეს არის მონიშნული პირველი, ანუ კითხვარი იქნება ჩადებული თვითონ წერილში, ტექსტში და რესპონდენტს მოსწავლეს არ მოუწევს რომ შევიდეს სხვა გვერდზე გახსნას ახალი ფანჯრა პირდაპირ თავის მეილზე შეიძლება რომ უპასუხოს. აქ გაითვალისწინეთ ერთი ნიუანსი. როდესაც კითხვას აქვს 2 ან მეტი გვერდი, მას მაინც მოუწევს რომ გახსნას ბრაუზერის ახალი ფანჯარა და ამის მონიშნვა ხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც კითხვა შედგება ერთი გვერდისგან. ჩვენ შემთხვევაში ის ორი გვერდისგან შედგება, ამიტომ ის მოგხსნათ და თქვენ შეგიძლიათ გააგზავნოთ ამ წერილის ასლი თქვენს მეილზეც. ამას თუ მონიშნეთ. დამატებით, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ტექსტის ფოსტორად წერილის სათაური და ასევე მიწეროთ ტექსტი. ბოლოს დააჭერთ relax send. დამატებით, თქვენ თუ გაქვთ საიტი ან ბლოგი, შეგიძლიათ ჩასვათ ეს კითხვაზე თვითონ საიტზე ამ ლინკის გამოყენებით და მიუთითოთ კონკრეტული ზომები. ეს რაც შეეხებოდა კითხვის გაგზავნას რესპონდენტებისთვის, Google Forms ის პლუსიც აქვს, რომ თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ სხვა ადამიანები, ვისაც ისევე როგორც თქვენ შეუძლია ამ კითხვის რედაქტირება. ანუ მარტივად თქვა, თქვენთან ერთად შეცვალოთ ეს კითხვი ონლაინ. ამისთვის შედიხართ ფაილში Add Collaborators. შეიძლება განვიხილოთ რას გვიჩვენებს. ანუ ამ ეტაპზე ეს კითხვი არის პრივატული, მარტო თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ და აქ იწერება თქვენი Google-ის ანგარიშის სახელი, მეილი და აქ წერეთ თქვენ ხართ ამ კითხვის პატრონი, ხო? თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ამ კითხვის ღიაობა, ასე ვთქვათ, ანუ ვის აქვს დომა აქ რო შეხვალთ. ანუ ახლა ეს მონიშნულია, ეს არის პრივატული, თქვენ შეგიძლიათ გახადოთ ის უფრო ღია. ეს თუ არის მონიშნული, ყველასთვისაც ექნება ლინკი, შეძლებს რომ შევიდეს ამ კითხვაში და შეცვალოს ის, ან უფრო ღია გახადოთ. ნებისმიერ ადამიანს ინტერნეტში შეიძლება მოძებნოს და შეიტანოს ცვლილებები თქვენს კითხვაში. როგორც ნახეთ, ამ ორს რო დავაჭირეთ, გამოჩნდეს დამატებითი ინფორმაცია და წერია ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რედაქტირება. მოდით ისევ დავამატოთ ეს კითხვარი. დავაჭიროთ saves. და როგორ დავამატოთ კონკრეტული ადამიანები? ამისთვის თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ აქ მათი ელექტრონული ფოსტის მისამართი. რა თუ არის გამოჩნდება, გამოყოთ ისინი მძიმით. ამ შემთხვევაში არის მარტო რედაქტირების ფუნქცია შეგიძლიათ მიანიჭოთ, თუმცა აქ უნდა აღნიშნოთ, რომ Google Drive-ის სხვა ტიპის დოკუმენტებში, იგივე ტექსტურ რედაქტორში, ცხრილებში და პრეზენტაციებში შეგიძლიათ სხვა უფრო კონკრეტული ფუნქციები მიანიჭოთ იმ ადამიანს, ვისაც უზიარებთ კონკრეტულ ფაილს, ხო? თქვენ შეგიძლიათ გაგზავნოთ ეს მათ მეილზე ან არ გაგზავნოთ მეილზე. თუ მეილზე არ გაგზავნით, უნდა თავის დრაივზე შევიდეთ, რომ ნახოს, რომ გაზიარებული გაქვთ მისთვის ეს დოკუმენტი. თქვა თუ მეილს უგზავნით, თქვენ შეგიძლიათ დამატებით ტექსტიც მიწეროთ და ამ დოკუმენტის ასლი გაგზავნოთ თქვენს მეილზეც. აქ კიდე არის ერთი ნიუანსი. ვი შეუძლია ახალი თქო რედაქტორების, ახალი ადამიანების დამატება. როდესაც აქ არის მონიშნული, ხო? ნებისმიერი ადამიანი, ვინც იქნება რედაქტორი, ედიტორი, ხო? შეიძლება რომ ახალი სხვა ადამიანებსაც შეიძლება რომ სხვა ადამიანებსაც გაუზიაროს ეს კითხვარი. და ამას თუ მონიშნავთ მარტო თქვენ, როგორც ამ კითხვის პატრონს, შეიძლება რომ დაამატოს ახალი ადამიანები ან მოხსნას ისინი. დავტოვოთ ესე, რომ თქვენთან შეძლოთ დამატება. შევინახოთ და გავაგზავნოთ. ამ შემთხვევაში დაემატა ახალი რედაქტორი, ჩვენ შეგვიძლია რა შევცვალოთ, ჩვენ შეგვიძლია გავხადოთ ის ამ კითხვის პატრონად
ანუ მის drive-ზე გადავა, გაითვალისწინეთ თუ ამას გააკეთებ, მე უკან ვეღარ შეცვლით და ის იმ ადამიანს შეიძლება რომ საერთოდ თქვენ მოხსნათ ამ ასე ვთქვათ კითხვის რედაქტორები და როგორც ახლა თქვენ შეგიძლიათ ეს ახალი დამატებული ამ X-ზე დაჭერით მოხსნათ, ხო? ამიტომ გაითვალისწინეთ რა უფლებას ანიჭებთ კონკრეტულ ადამიანს. კი ბატონო. ამ ვიდეოს ამით დავასრულებთ. შემდეგ ვიდეოში ვნახავთ სადინახება პასუხები და რა ტიპის ინფორმაცია შეგვიძლია მივიღოთ ამ პასუხებისგან. ეს იყო სულ მადლობა ყურადღებისთვის.